Holos municipalitetis gamgeoban pichori kashir gabmolobis kompaniya maktis 15 lariani monobaratebis shedzenaze tenderi gamoatskhada. Satendero pirobebis tanakhmad municipalitets qovltfiurat 96, kholo 2014 tslis ganmalobashi 1152 ertheulit 15 lariani molobaratia esajroeba. Ristvisats adgilobrivi byudzhetidan 17280 laria gatvalistinebuli. Aghnishnuli baratebi maktis internet modemebistvis gvesajroeba atskhadebs gamgebeli besik bauchadze. Misi ganmartabit baratebi gamge სამსახურებზე, საკრებულოზე და მუნიციპალიტეტის თემებზე გადანაწილდა. გამგებლის თქმით, ინტერნეტს საჯარო მოხელეები ინფორმაციის მოსაპოვებლად გამოიყენებენ და კომპიუტერში სოციალური ქსელები დაიბლოკება. Რამდენად მიზნობრივად იხარჯება მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი და არის თუ არა მონობარათების შეძენის საჭიროება ხულოს გამგეობაში? ნახეთ მომდევნო გამოშვებაში. 17200 ლარია ამ ეტაპისთვის ამ მიმართულების გამოყოფილი მიზნობრიობა მისი კიდევ ერთხელ ვიმეორებ იქნება გაკონტროლებული საჭიროება მის არსებობს დღეს იქიდან გამომდინარე რომ ჩვენ ხშირად გვიწევს კომუნიკაციები თემებთან მივიღეთ გადაწყვეტილება რომ შესაბამისად პროვაიდერებთან შევთანხმდეთ ამის თაობაზე რომ შეზღუდვები იყოს სწორედ სოციალურ ქსელებთან მიმართებაში